ანდოთებში ჰორიზონ ევროპის ეროვნული ოფისი იხსნება მანამდე შესაბამის ხელშეკრულებას ბრიუსელში 8 დეკემბერს მოეწერა ხელი პირდაპირ ეთერში იქ თავაზობთ ღონისძიებას ძვირფასო კოლეგებო პატივცემულო სტუმრებო ქალბატონებო და ბატონებო მოგესალმებით და გილოცავთ ბარბაროსას დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღეა ჩვენი მეცნიერებისთვის როგორც მოგეხსენებათ დღეს ვაფუძნებთ უაღრესად მნიშვნელოვანი ევროპული სამეცნიერო კვლევითი საგრანტო პროგრამის Horizon Europe-ის ეროვნულ ოფისს საქართველოში ეს ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენაა ჩვენი ქვეყნისთვის როგორც მოგეხსენებათ 7 დეკემბერს საზეიმო ვითარებაში ბრიუსელში ხელი მოვაწერეთ საქართველოს ასოცირების ხელშეკრულებას ევროკავშირის ამ უაღრესად მნიშვნელოვანი სამეცნიერო კვლევითი საგრანტო პროგრამის Horizon Europe-ის სრულ გაწევრიანების მიმართულებით. შესაბამისად ეს მოვლენა გახლავთ უაღრესად მნიშვნელოვანი წინ გადადგმული ნაბიჯი ჩვენი ქვეყნის ევროპულ ოჯახში დაბრუნების მიმართულებით. აქ განსაკუთრებით მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ მივახციეთ შეთანხმებას ევროკავშირთან და ჩვენი მეცნიერები და მკვლევარები ისარგებლებენ ზუსტად იგივე პირობებით იმ უფლებებით, რაც გააჩნიათ კოლეგებს, მკვლევარებს ევროკავშირის წევრი ქვეყნებიდან. როგორც მოგეხსენებათ, ჩვენ გავხსნით Horizon Europe-ის საგრანტო ოფისებს ყველა უნივერსიტეტში. ეს პროცესი დაწყებულია და ეტაპობრივად გაგრძელდება. მე პირადად მქონდა ბედნიერება მონაწილეობა მიმეღო საგრანტო ოფისების გახსნის ცერემონიაში სოხუმის და გორის სახელმწიფო უნივერსიტეტებში. მე მთელი გულით ჩვენს მეცნიერებს მინდა დიდი წარმატება ვუსურვო. ეს რასაკვირველია ძალიან დიდ ასპარეს ქმნის ჩვენი მეცნიერებისთვის, რადგანაც Horizon Europe გახლავთ უპრეცედენტოდ დიდი მოცულობის საგრანტო პროგრამა. ეს არის 95 ნახევარი მილიარდი ევრო. და ჩვენს მეცნიერებს, ჩვენს კვლევარებს, ინოვატორებს აქვთ უკვე საშუალება მონაწილეობა მიიღონ ამ ძალიან საინტერესო პროექტში. ასევე მნიშვნელოვანია, რომ პროექტი საშუალებას აძლევს ჩვენს მეცნიერებს კვლევები განახორციელონ ევროპულ კვლევარებთან ერთად. შესაბამისად ეს თანამშრომლობა ძალიან მნიშვნელოვანია და ახალ განზომილებას დაამატებს უკვე ძალიან ინტენსიურად მიმდინარე კვლევებს, რომლებიც ჩვენს სამეცნიერო კვლევით ინსტიტუტებში და უნივერსიტეტებში მიმდინარეობს. მეგობრებო, როდესაც საუბრობთ მეცნიერებაზე და ზოგადად ჩვენს სფეროზე, მე განსაკუთრებით მინდა გამოვყო ჩვენი სფეროს მთავარი მეგაპროექტი, ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტი და ადრონული თერაპიის ცენტრი. როგორც მოგეხსენებათ, ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის იდეის და მისი განვითარების კონცეფციის ავტორია ბატონი ბიძინა ივანიშვილი და სწორედ მისი და მისი ოჯახის უაღრესად მნიშვნელოვანი ქველმოქმედების შედეგად საქართველოში გვაქვს ჭეშმარიტად ევროპული მსოფლიო დონის უნივერსიტეტი. უნივერსიტეტში ძალიან დიდი ყურადღება ეთმობა სამეცნიერო კვლევით პროცესს და აქაც განსაკუთრებით მინდა გამოვყო ადრონული თერაპიის ცენტრის უაღრესად მნიშვნელოვანი პროექტი, რომელიც მთლიანად დაფინანსებულია ქართულ ფონდის მიერ. როგორც მოგეხსენებათ, ადრონული თერაპიის ცენტრში იფუნქციონირებს ორი ციკლოტრონი. ერთი მოხმარდება სიმსივნის კურნალობას ულტრათანამედროვე მეთოდებით, ეს გახლავთ პროტონული თერაპია, რაც უაღრესად ეფექტურია სიმსივნი დაავადებული ბავშვების კურნალობისთვის. ხოლო რაც ხდის ჩვენს ადრონული თერაპიის ცენტრს ჭეშმარიტად უნიკალურს, ეს გახლავთ ის, რომ მეორე ციკლოტრონი მთლიანად იქნება დათმობილი სამეცნიერო კვლევითი პროცესისთვის. როდესაც ეს ჩვენ მოუყევით წამყვან მეცნიერებს ამ მიმართულებით, ისინი ძალიან დიდი სიხარულით და ენთუზიაზმით შეხვდნენ ამ ამბავს და დააფიქსირეს მზაობა, რომ აქტიური მონაწილეობა მიიღონ სამეცნიერო კვლევით პროცესში ქართულ მეცნიერებთან ერთად ადრონული თერაპიის ცენტრში. ეს რასაკვირველია, ძალიან მნიშვნელოვანია, რადგანაც სწორედ ქუთაისში იქნება ის
წინახაზის კვლევები, როგორც სამედიცინო ფიზიკის, ასევე ონკოლოგიური კვლევების, კონკრეტულად ბირთვული ფიზიკის მიმართულებით. მე მქონდა ბედნიერება ფონდ ქართულ ხელმძღვანელებთან ერთად შევხვედროდი მოწინავე მეცნიერებს, როგორც ევროპაში, ასევე ამერიკის შეერთებულ შტატებში, და ჩვენი კოლეგები მზად არიან, რომ ეს უაღრესად მნიშვნელოვანი კვლევები აწარმოონ ქუთაისში. პირველ პაციენტს ჩვენი გეგმის მიხედვით ჩვენ შევძლებთ, რომ მივიღოთ 2024 წლის დასაწყისში და კვლევითი პროცესი ცოტათი უფრო ადრე დაიწყება ადრონული თერაპიის ცენტრში. აქ მე მინდა აღვნიშნო, რომ Horizon Europe-ის მიმართულებები რასაკვირველია მოიცავს მეცნიერების ყველა დარგს, როგორც ფუნდამენტურს, ასევე გამოყენებით, მაგრამ განსაკუთრებული მნიშვნელობა, სტრატეგიული მნიშვნელობა Horizon Europe-ის მიმართულებით ენიჭება ონკოლოგიურ კვლევებს. შესაბამისად, ჩვენი ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის ადრონული თერაპიის ცენტრის კონცეფცია სრულ თანხვედრაშია Horizon Europe-ის მიზნებთან. მე კიდევ ერთხელ მინდა მთელი გულით ყველას მოგილოცოთ ეს ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა, ჩვენი ეროვნული ოფისის დაარსება, და ყველა მკვლევარს და მეცნიერს მინდა უაღრესად დიდი წარმატებები ვუსურო ამ ახალ ასპარესზე. დიდი მადლობა. კოლეგებო, გალბატონებო და ბატონებო, ჩემთვის დიდი პატივია წარმოგიდგინოთ და სიტყვა გადავცე Horizon Europe-ის საქართველოს ეროვნული ოფისის კოორდინატორს, თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პროფესორს, ქალბატონ მაია ოკუჯავას. გმადლობთ ბატონო მიხეილ, მოგესალმებით. მეც მსურს მოგილოდოთ. განათლებისა და მეცნიერების მინისტრს უსმენით პირდაპირ ეთერში, როგორც მიხეილ ჩხენკელმა სიტყვით გამოსვლის აღნიშნა, უკვე ოფიციალურად გაიხსნა Horizon Europe-ის ეროვნული ოფისი. ამ ოფისის გახსნას კი წინ უსწრებდა 8 დეკემბერს ბრიუსელში გაფორმებული შეთანხმება, და ამ შეთანხმების საფუძველზე საქართველოს უნივერსიტეტებსა და სამეცნიერო კვლევით ინსტიტუტებს უკვე შეეძლებათ უხელმძღვანელონ მსხვილ საერთაშორისო სამეცნიერო კონსორციუმებს, ევროპელ კოლეგებთან თანამშრომლობით შეემუშაონ და განახორციელონ საერთაშორისო სადოქტორო პროგრამები.